კარელის რაიონში ძლიერი წვიმის შედეგად არხი ადგდა და საცხოვრებელი სახლები დატბორა. მოვარდნილმა ნიაღვარმა ყველაზე მეტად სტალინისა და წერეთლის ქუჩების მცხოვრებლები დააზარალა. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლების შემთხვევის ადგილზე ამ დრომდე არ მისულან. კი რამე გაგვაჩნდა მოსავალიც გავიფიშე 20 მილიონზე. ბადლები წვით გაიეს. რა გქონდათ ამ სარდაფებში? სარდაფებში ყველა გაფქვილი, ქატო, წიწილები და მეხოცა.